სამთვიანი პროტესტის დასასრული პარლამენტთან აქციები წყდება ბოლოს შეკრებიდან რამდენიმე წუთში. ლევან კვატაშიძე შემოგვერთდება. დაიბარებენ თუ არა პრეზიდენტს დაკითხვაზე სკანდალური შეწყალების აქტი პროკურატურის კვლევის საგანია სოფო ბერიძე ემზადება პირდაპირი ეთერისათვის. იუსტიციის მინისტრი რამზან ახიადოვის დანაშაულებრივ პროფილს ასაჯაროებს მარიამ ქართველიშვილი ამ თემით რამდენიმე წუთში შემოგვერთდება. გამოშვებას ვიწყებთ პარლამენტთან მიმდინარე აქციით. გახარიას გადადგომის მოთხოვნით დაწყებული პროტესტი დღეს სრულდება. აქცია სწორედ ახლა მიმდინარეობს. სირცხვილიას მონაწილეები და ორგანიზატორები ამ ფორმატში ბოლოჯერ და სხვა მოწოდებით გაერთიანდნენ. სიტყვით გამოსვლებში კი უკვე 2020 წლის არჩევნების თემა გამოჩნდა. ადგილზე არიან პოლიტიკოსებიც, მობილიზებულია საპატრულო პოლიცია. ლევან კვატაშიძე მუშაობს პარლამენტთან და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ლევან, რა გეგმა აქვთ აქციის მონაწილეებს? Ya gegmebtan dakavshirebit aktsiis monatsileebi chotakhanshi isaubreben, tumtsa getqvit rom mati gegma aris aseti rom dges qovel shemtkhovashi sistematuri aktsiebi Georgi Gakharias gadadgomis motkhovnit parlamentis shenobastan agar gaimarteba, tumtsa rogorc tviton aktsiis organizatorebi amboben, protesti gagzeldeba da isini sheikribebian kholme qoveli tvis zustad 20 riskhshi imisatvis rom Georgi Gakharias utkhnan rom tsavides dakavebuli tanamdebobidan. Rats ekheba tviton aktsias da mis mimdinareobas ram მე წუთის წინ უკვე გადაიკეტა დედაქალაქის მთავარი გამზირი, სადაც იმყოფებია როგორც აქციის მონაწილეები, ასევე სამართალდამცველები უსაფრთხოებიდან გამომდინარე. სიტყვით უკვე გამოვიდნენ მოძრაობა სირცხვილიას ორგანიზატორები და მათი მხარდამჭერები. მათ ძირითადად ისაუბრეს, გაიხსენეს და კიდევ ერთხელ შეაფასეს 21 ივნის რუსთაველის გამზირზე განვითარებული მოვლენები და თქვეს, რომ იმის ნაცვლად, რომ ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია წასულიყო დაკავებული თანამდებობიდან, მოხდა მისი დაწინაურება ორება, რაც აქ შეკრებილი ადამიანებისთვის არის მიუღებელი და სწორედ აქედან გამომდინარე ამბობენ, რომ პროტესტი გაგრძელდება, თუმცა მათივე თქმით პროტესტის ფორმატი იქნება განსხვავებული და შეცვლილი. დღეს სიტყვით გამოსვლებისას შეფასდა გარდა 21 ივნისის მოვლენების ასევე ის პოლიტიკური პროცესები, რომელიც ვითარდებოდა ქვეყანაში ბოლო პერიოდის განმავლობაში. საუბარი იყო სასამართლო სისტემაში მიმდინარე პროცესებზე, ასევე პრეზიდენტის მიერ მჟავრდებულთა შეწყალებაზე და ბოლოს გაკეთდა კიდევ ერთი აქცენტი სიტყვით გამომსვლელთა მხრიდან, დან მათ ისაუბრეს, რომ ქვეყანაში აუცილებელი არის ცვლილებების გატარება და ამბობენ, რომ ცვლილებები აუცილებლად უნდა აისახოს ქვეყანაზე, საზოგადოებაზე და ეს ცვლილებები უნდა განხორციელდეს რეალურად 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. მათ თქვეს, რომ სწორედ საპარლამენტო არჩევნებზე მშვიდობიანად აქ შეკრებილმა ადამიანებმა უნდა თქვან უარი და როგორც ამბობენ, წავიდეს ხელისუფლებიდან მართველი პარტია ქართული ოცნება. საქართველოში ვეღარ იქნება ერთპარტიული მართლობა. ვეღარ იქნება ერთადერთი კაცის ნებაზე აყოლილი მთელი ქვეყანა, ვერც კაცის და ვერც ჯგუფის. და ჩვენ ეს უზრუნველყავით, იმით რომ მოიპოვეთ პროპორციული არჩევნები, 30 წლიანი ბრძოლა პროპორციული არჩევნებისთვის დაგვირგვინდა აქ რუსთაველზე. ჩვენი ბრძოლა დაიწყო 20 ივნის, რომელიც გრძელდებოდა 20 სექტემბრამდე და რომელიც გადამწყვეტ ფაზაში შევა ხვალიდან, რადგან დღეს იწყება ჩვენი ბრძოლის ახალი ფაზა. ერთად დავდგეთ და გავიმარჯვებთ. თუ არ დავდგებით, დამარცხდებით. ვინც კი განაცდა, ყველა დამარცხდა, ვინც კი გაკოცდა, რაღაც წამოცდა, აღარ გვინდა ეს დაყოფა და ისა. ჩვენ ვართ ქართველები, თუ არა დღეს დავანახოთ. და თქვენ ამ წუთებში გესმით შეძახილი და სწორედ ამ შეძახილით აქ შეკრებილი ადამიანები გამოხატავენ საკუთარ პროტესტს მთავრობის ხელმძღვანელის მიმართ და ამბობენ, რომ ქვეყანაში აუცილებელია დადგეს ცვლილებების დრო. დღეს აქციაზე იმყოფებიან პოლიტიკოსები და ბუნებრივია, რომ გაკეთდება პოლიტიკური შინაარსის განცხადებები. უკვე გამოჩნდა აქციაზე მამუკა ხაზარაძე, ის ამ წუთებში მედიას აძლევს კომენტარს, რომელსაც ჩვენ შემდეგ აუცილებლად შემოგთავაზებთ, თუმცა მანამდე ჩვენ ვესაუბრეთ აქ მოსულ სხვა პოლიტიკოსებს, ისინი ჩვენთან საუბრისას აფასებენ მოვლენებს, რომელიც განვითარდა და ამბობენ, რომ მიუღებელი არის, რომ მთავრობის ხელმძღვანელის პოსტი ეკავოს სწორედ ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს გიორგი გახარიას. აქ მოსული პოლიტიკოსებიც იზიარებენ აქციის ორგანიზატორთა მოთხოვნას, რომ ცვლილებები უნდა განხორციელდეს ქვეყანაში და აუცილებლად შეიცვალოს მთავრობა სწორედ საპარლამენტო არჩევნების გზით. შეგვიძლია მოისმინოთ ის კომენტარები, რომელიც სწორედ პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა გააკეთეს. ისინი ჯერჯერობით არ გამოსულან სიტყვით, თუმცა მათი პოზიცია ჩვენთვის უკვე ცნობილია.
სამთვის განმავლობაში მიმდინარეობს პროტესტი, ახალი ბევრი რამ არის, ძალიან კრეატიულია ეს პროტესტი და პოლიტიკური პარტიები ვართ ხელშემწყობი ორგანიზატორების და ძალიან კარგი სიახლე მივიღეთ ჩვენ. იქნება ბევრი წერტილოვანი შეტევა და საპარლამენტო არჩევნებისთვის ჩვენ ვარაუდობთ რომ საქართველოს აღმოჩენილი შეძლებს სამხედროების დამარცხებას. დღემდე პასუხი არ უგიათ, არც პოლიტიკურად, არც სამართლებრივად. სამაგიერო დააწინაურეს გახარია და დააკავეს მოქალაქეები და მათ შორის პოლიტიკოსები, რომელთა სამართლებრივი საქმეები არის უსუსტესი და ეს ადამიანები არიან პრაქტიკულად მძევლები ხელისუფლების პირობებში. ნებისმიერი მთავრობა, რომელიც ესე მოექცევა თავის საზოგადოებას, აუცილებლად მიიღებს საზოგადოებრივ პროტესტს. ეს საზოგადოებრივი პროტესტი იყო ძალიან გამძლე, უცხო და ამ მთელი წლის განმავლობაში მიიღებს კიდევ უამრავ სხვა ფორმას. რამდენ თვიანი პროტესტის ფონზე, როდესაც საზოგადოება ითხოვდა გახარიას, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობას, მისი თანამდებობიდან გადადგომას, ის დანიშნა პრემიერ-მინისტრად. ეს ნიშნავს, რომ ხელისუფლებას საერთოდ არ აინტერესებს საზოგადოების აზრი და როდესაც ხელისუფლება უპირისპირდება საკუთარ საზოგადოებას, ყოველთვის მარცხდება. მოთხოვნები, რა თქმა უნდა, შეიცვალა და დღეს უკვე აქციის მოთხოვნა არის, რომ საქართველოში დაავასრულოთ ოლიგარქიული მართველობა, უზრუნველყოთ არჩევნის უფლების აღდგენა, რომელიც ივანიშვილმა წაართვა ქართულ ხალხს და ეს აქციები გაგრძელდება დღეიდან და არჩევნებამდე. არჩევნების დღემდე ქვეყანაში, სანამ ჩვენ არ მივაღწევთ სამართლიან თავისუფალ არჩევნებს და სამართლიან და თავისუფალი არჩევნების გზით არ გავისტურებთ ივანიშვილის ხელისუფლების სახლში. როგორც უკვე გითხარით, აქციაზე იმყოფება მამუკა ხაზარაძე, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ დააფუძნა საზოგადოებრივი მოძრაობა და გააკეთა ოფიციალურად განაცხადი ქართულ პოლიტიკაში შემოსვლის. ცნობილია, რომ ხაზარაძეც ემზადება ბუნებრივია 2020 წლის არჩევნებისთვის და ბუნებრივია ასე, რომ მედის მხრიდან დღეს იყო განსაკუთრებით დიდი მოლოდინი და ინტერესი ამ აქციაზე მოვიდოდა თუ არა მამუკა ხაზარაძე და სწორედ ჟურნალისტებმა მას დღეს დაუსვეს კონკრეტული შეკითხვა, თუ რისი დემონსტრირება მოახდინა აქციაზე მოსვლით მამუკა ხაზარაძემ. შეგვიძლია მოუსმინოთ მისი მე პირადად და ყველა ჩვენთაგანი მიხვდა, რომ თავისუფლებისთვის არის, კიდევ ერთხელ მიხვდით, რომ თავისუფლებისთვის ბრძოლა არის ყოველდღიური, ყოველდღიური და ეს თუ არ გაგრძელდა ჩვენი ქვეყანა ბედნიერი ვერ იქნება. 20 ივნისი იყო აი წყალგამყოფი, რომელსაც მე მიმაღებინა გადაწყვეტილება, რომ გამოსულიყავი და შევერთებოდი ამ არაჩვეულებრივ ხალხს. რამდენიმე წუთის წინ ამ აქციას შემოუერთდნენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, რომლებიც შეკრებილი იყვნენ სხვა ლოკაციაზე, ასევე აქციას შემოუერთდნენ პარტია ევროპული საქართველოს წარმომადგენლები. ისინი ცალ-ცალკე ლოკაციებზე შეიკრიბნენ და მსვლელობა მოაწყვეს სწორედ დედაქალაქის მთავარი გამზირისკენ. ბუნებრივია, რომ გამოჩნდებიან უკვე მედიასთან მათი პოლიტიკური ლიდერებიც და არის მოლოდინი, რომ დღეს ისინიც ბუნებრივია დაიკავებენ სცენას და გაკეთდება მათი მხრიდან პოლიტიკური შინაარსის განცხადებები. ასე რომ ველოდებით უკვე იმ განცხადებებს, რომელსაც პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებიც გააკეთებენ. რაც შეეხება თვითონ აქციას, ამ წუთებში რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, სიტყვით გამოდის მალხაზ მაჩალიკაშვილი და აქ შეკრებილ ადამიანებს მიმართავს. ამის შემდეგ ასევე სცენას დაიკავებენ მოძრაობა სირცხვილიას წარმომადგენლები და სავარაუდოდ ამის შემდეგ უკვე გაკეთდება პოლიტიკური შინაარსის განცხადებები. ბუნებრივია ასევე დღეს ჩვენ გავიგებთ იმ გეგმასთან დაკავშირებით, რომელიც გააჩნია მოძრაობა სირცხვილიას. გეტყვით, რომ აქციაზე ამ დროს ის არის სიმშვიდე, ამ ეტაპისთვის უკვე გადაკეტელი არის დედაქალაქის მთავარი გამზირი, მობილიზებული არიან უსაფრთხოებიდან გამომდინარე ასევე სამართალდამცველები, როგორც საკანონმდებლო ორგანოს მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე რუსთაველის მთავარ გამზირზე. ასეთი არის ვითარება ამ დროისთვის და ბუნებრივია მოვლენების განვითარებისთანავე ჩვენ გამოშვების მიმდინარეობის ეს დაგებულება. დიდი მადლობა ლევან რუსთაველის გამზირიდან. ლევან კვატაშიძე საუბრობდა.